საფრანგეთის ქალაქ ლიონში რელიგიური დღესასწაული აღნიშნეს. 1850 წლის 8 დეკემბერს სასულიერო პირებმა შეჯიბრი დააწესეს მონუმენტისთვის, რომელიც რელიგიური სიმბოლო უნდა გამხდარიყო და ქალაქის მთავარი ბაზილიკის თავზე განთავსებულიყო. გამარჯვებული ერთი წლის შემდეგ გამოვლინდა. ლიონელი მოქანდაკე ფავიშის დაჯილდოებისა და მონუმენტის განთავსების ცერემონიამ მდინარე საონის ადიდების გამო 8 სექტემბრის ნაცვლად 1952 წლის 8 დეკემბერს აღინიშნა. მას შემდეგ 8 დეკემბერს ლიონელები ლამას რელიგიურ რიტუალს ატარებენ. ყველა მათგანი საღამოს 6 საათიდან სახლის ფანჯრებთან სანთლების დანთებას იწყებს. 8 საათისთვის მთელი ლიონი განათებულია. ხალხი ქუჩაში გამოდის და ძველ ისტორიას იხსენებს.